მუშაობს ბენზინის ძრავზეა, ჩვეულებრივ ხედავთ როგორ ჟიგული, ჟიგულის გადაცემათა კოლოფზე მე უკვე გაძლიერებული გვაქვს რედუქტორით. 100 ტონიანი პომპა აგვიყენია, რომელიც საათში 100 ტონა უნდა დააკაჩაოს. გვაქვს სარწყავ სისტემაზე შეერთებული, რომ ხახვი და სტაფილორად ვითესია 2 ჰექტარის მოვწყოთ. და გამოგონება კიდე იდეაში შემოვიდა, უკვე რომ დაითესე, სანამ დაითესებოდა, მანამდე გადავხედეთ, გადმოვხედეთ რა გჭირდებოდა. უნდა სხვა გენერის ვიყი და წყლის პომპა, მაგრამ ისეთები იყო საქართველოში, რომ ამ იმაზე ვერ არ ყოფნი და და ვერ გადავწყვიტეთ უკვე ამ სისტემაზე აგვეწყო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დაგვდოთ ჩვენს მომდევნო გამოშვებას.